Om იყო ჩემთვის რაღაც ისეთი მოვლენა, რომელმაც ქალაქი, რომელიც ყოველთვის კარნახობდა ჩემ შემოქმედების მუზა იყო და კარნახობდა რამე წერა თავისი ეგზოტიკით, უპირველესად ადამიანთა ურთიერთობებით, თავისი ზღვით, თავისი ფერადოვნებით და რომელიც გახდა ომის ფონი, მშვენიერი ფონი, რაც უფრო მშვენიერია ქალაქი, მით უფრო საშინელია ომი. სახე მისი ჩანს და ვნახე ყველაფერი და შემდეგ უღელტეხილით დავტოვეთ იქაურობა. მას შემდეგ რაც თბილისში აღმოჩნდით, წინა თუ ლექსებს წერდი უფრო და ლიტერატურულ ზღაპრებს, მე შეიცვალა ეგ ყველაფერი და მე ვწერ რომანებს, მოთხრობებს, არის დოკუმენტური პროზა, არის მხატვრულ დოკუმენტური პროზა. თან სულ მიზიდავდა, სულ მიძახის ჩემი ქალაქი, მეხმარება როგორც ადრეს ახალგაზრდობაში, აი ამ ჩემ შემოქმედებაში, რომელიც უფრო ტკივილიანი გახდა, რა თქმა უნდა.